ამაჩვენი ჯგუფის ყველაზე გულადი წევრები წავიდნენ ჰაერში. იუ! ძა დაიწყეს. აჰა, ავიდენ უმაღლეს წერტილში. აი რომ სიმაღლეზე არიან. აჰა, ჩამოვიდიან უკვე. გაიფურჩქნა და გაიშალა ჩვენი ვარსკვლავი. ჩვენი გულადები. არც ცივილ კივილი ისმის, არც არაფერი. მე მგონი ძალიან მშვიდად შეხვდენა. აი რა თქვა. არა, თქვა ესე იტან არის. მაგალზეა და. არა, ის. სოცხლები ხართ? იყვირეთ, იყვირეთ. იყვირეთ და მოგეშვება. ახა ხართ? ახა. არის ის თქვენი ხმა მაინც ასრი არა. როგორ ხართ? მე ჩაყა ეს ვიდეო მეველი და გამი. კი. მე საერთოდ ლოადი და დაეხლა ძული შემოდიხარ. გაიყო. აჰა, ეს წვევით გამოუშვით. არა ჩახარ, ლანდათა ჩახარ. ცაცაშვილო უნდა მოკლა, ცაცაშვილო. დამჯარი ყავი, რა იყო არ ამჯდავართ მე და შენ ატრაქციონზე? აა, ბიჭო. რა, ბორეწონაც. ჰა? მაყარ ვავიდა, ასწორებდა, ხო? სიო და ძალიან. სიო და. ოჯახ მაგარია. აჰა. ჯგუფის ხელმძღვანელი დედამიწიდან აკონტროლებს. ჰაერში. ყარული ვერტიკალურია და თანაც. ხო, აი, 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 ეს მასწავლებელია ის, ეს რა მოაჩვენე? მასწავლებელია და მაღალი ხელფასი არ ფასა შორის. დავითი ჩვენი დაგუყვება. აი, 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 ესე, ესე, ესე. აბა ყოჩაღები, ყოჩაღები. უტეთესი დელით, უტეთესი, წამოდით ფემატო შემდეგ.